ქუთაისში მესამე დღეა ინტენსიურად თოვს. თითოეულობის გამო აიფ სპეციალური სერვისები მუშაობის საგანგებო რეჟიმზე გადავიდა. ამის შესახებ რადიო ძველ ქალაქთან სპეციალური სერვისების საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის უფროსმა გიორგი მჟავანაძემ განაცხადა. მჟავანაძის თქმით, ქუთაისში გზები ინტენსიურად იწმინდება. ორი დღეა, უკვე მესამე დღეა ჩვენ გადასული ვართ სპეციალური სერვისების მუშაობის საგანგებო რეჟიმზე. მობილიზებულია სპეცტექნიკა 12 ერთეული. ინტენსიურად მიმდინარეობს გაწმენდითი სამუშაოები ცენტრალურ გზებსა და ჩიხებზე. პირველი, ასე რომ ვთქვათ, გაწმენდით სამუშაოებს ვახორციელებთ ის ადგილებში, სადაც მაღლობია შეფენილად, ანუ ასვლა ჭირს, გორა, ოსტავას ქუჩა, ლომონ მეორის ინტენსიურად აღწევულია სამუშაოები, საფეხმავლო ბორტიულებით იწმინდება, ტექნიკის მეშვეობით, გაჩერებები გაიწმინდა, მუშაობთ, ერთული მასალა გვაქვს და დავამზადოთ მუშაობას მანამ ვიდრე პრობლემა არ იქნება ამოწურვა. უამინდობამ ქუთაისში მოსახლეობას პრობლემები შეუქმნა. მოსახლეობა აცხადებს, რომ ტრანსპორტის შეფერხებით მუშაობს და გზები არ იწმინდება. უხინალექი, რა თქმა უნდა, დისკომფორტს გვიქმნის მოქალაქეებს. ტრანსპორტის მხრივაც ცენტრალურ ნაწილში ასე თუ ისე გაწმენდილია გზები და მოძრაობს ტრანსპორტიც, რასაც ვერ ვიტყვით გარეუბნებზე. იქ გაცილებით რთული მდგომარეობა არის, გამოც გართულდა ტრანსპორტის გადაადგილება, იგივე საზოგადოებრივი ტრანსპორტის, რაც მოსახლეობას უქმნის პრობლემას. და კარგი იქნება თუ მერია შესაბამისი სამსახურები მიხვდებიან და მიხედავენ ამ პრობლემას და იფიქრებენ, რომ მხოლოდ ცენტრალური ნაწილი არ უნდა გაიწმინდეს და უნდა გავიდნენ გარეუბნებში. არ იწმინდება, არ არის გაწმენდილი, ეხა თოვს ან მაგრად აი ფაქტია, რომ არც ერთ მანქანა არ დგას, რომელიც წმინდავს და არ მოძრაობს. ძალიან გვიჭირს, საერთოდ არ იწმინდება, მე საფიჩხიაზე ვცხოვრობ პირად და საერთოდ გაუწმენდავია გზა, ტრანსპორტის ლაპარაკი სიარულზე აღარაა საუბარი, ფეხით მოსიარულეებსაც ძალიან გვიჭირს მოძრაობა. ენერგოპროჯორჯიაში აცხადებენ, რომ მიუხედავად თითოეულობისა, ქუთაისში აბონენტებს ძაბვა შეფერხების გარეშე მიეწოდებათ. დასავლეთ ცენტრალურ ფილიალში თითოეულობის მიუხედავად მასშტაბური გამორთვები არ არის. ქუთაისში აბონენტებს ძაბვა სტაბილურად მიეწოდება, ასევე ელექტროენერგიის მიწოდების მხრივ შეფერხება არ გვაქვს რაიონულ ცენტრებში და ყველა სასიცოცხლო ობიექტს ელექტროენერგია მიეწოდება. მაღალი ძაბვის ქსელში ავარია არ არის, რაც შეეხება დაბალი ძაბვის ქსელს, ავარიულად ამ მომენტისთვის არის გამორთული რამდენიმე ფიდერი, განსაკუთრებით საუბარი მაქვს მაღალმთიან ზონებზე. მუნიციპალიტეტების რამდენიმე სოფელი არის უსაფრთხოდ დარჩენილი, მაგრამ ყველა მიმართულებით აღდგენითი სამუშაოები მიმდინარეობს. თითოეულობის მიუხედავად ეს სამუშაოები არ შეწყვეტილა და ყველა მომსახურების ცენტრში პერსონალი მობილიზებულია. განაცხადა ენერგოპროჯორჯიას საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის სპეციალისტმა თეონა გეგუჩაძემ. როდიდან გამოიდარებს ქუთაისში ამ თემასთან დაკავშირებით რადიო ძველ ქალაქთან გარემოს დაცვის ეროვნული სააგენტოს კოლხეთის რეგიონალური ობსერვატორიის უფროსი ავთანდილ ქვაჩაკიძე საუბრობს. გარემოს დაცვის ეროვნული სააგენტოს კოლხეთის რეგიონალურ ორგანიზაციაში ასევე განმარტავენ, რომ სრულად გამოდარებას 10 თებერვლამდე იმერეთის მოსახლეობა არ უნდა ელოდოს.